ესტაფეტა. სპორტული ток-შოუ საზოგადოებრივ რადიოში. ყოველ საღამოს 8-ის აწუხზე. მოგესალმებით, ეთერშია სპორტული ток-შოუ ესტაფეტა, მიკროფონთან ელენე ბილიხოძე. წარმოგიდგენთ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარ საქართველოს ვაჩოგბურთელთა ეროვნული გუნდის კაპიტანი დავით კვერნაძე. 240-91-92 კითხვა და მოსაზრება რადიო 1.lich-ზე გამოგვიგზავნეთ. თავარი სპორტული მოვლენების მიმოხილვა, კომენტარი, ანალიზი, მიღწევები და განცდილი მარცხი, медаლი და ხალხის აღიარება. ყველაზე ამაღელვებელი და აზარტული სპორტის სამყარო ელენე ბილიხოძის გადაცემებში. სამუშაო დღეებში 8:00-სა და 5:00-ზე, 9:00-სა და 5:00-ზე, 19:00-სა და 10:00-ზე, 22:00-სა და 20:00-ზე, შაბათ-კვირას 22:00-ზე საზოგადოებრივი რადიოს ეთერში. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. მოგილოცავთ წარმატებას და მოდით შეაფასეთ ზიმბაბვეს ნაკრებთან ჩატარებული მატჩი. დიდი მადლობა მოწვევისთვის. მოგესალმებით თქვენ სმენელს. მოკლედ ზიმბაბვეს ნაკრებთან წარმატები ჩაიარა, როგორც თქვენ მოგეხსენებათ. საკმაოდ ძნელი თამაშები ჰქონდა, განსაკუთრებით პირველი ცივაძის ერთეულთან რიგში 5-სეტიანი матчи сейчас დაუმარცხდით. მე როგორც მოვედოთ ნიკოლოზ მომოიგო და გათანაბრდა ანგარიში. მე კლავ ისე ანუ 5-სეტიან матчи 6 матчბოლიდან როგორც მოხსენოთ ერთი ბურთი გვაქვს და იმისთვის რომ 2-1 წაგვეყვანა და უკვე ნიკოლოზი დაამთავრებდა წესი გარიგით ამ შეხვედრას. თუმცა ისე აღმოჩნდა რომ ვერ მოვიგეთ ეს 6 матчბოლი და გადავიდა მე-4 სეტში, მე-5 სეტში და მე-6 სეტში დაამარცხდით. თუმცა ანუ კვირა უკვე ისე წავიდა როგორც ჩვენ გეგმავდით და გვინდოდა საქართველოს ალბათ და გამარჯვებით დაასრულეთ. მოდით თავად მეტოქეზე ბრძანეთ, რადონის გუნდია და რამდენად რთული იყო თქვათ ამ გამარჯვების მიღწევა. რთული იმიტომ იყო რომ ანუ ეს ძმები ასე ვთქვათ ლოგები ძალიან შეთამაშებულებიან წვილთათან რიგში. თვითონ ერთ-ერთი ძმა რომელიც ანუ უფროსი რომელმაც ითამაშა საკმაოდ კარგ ფორმაში იყო, ეხლა რამოდენიმე კვირის წინ ასე ვთქვათ ფიჩერსის ტურნირი მოიგო. კი, რა თქმა უნდა, ეს ის არ არის დონე ვთქვათ რაღაც ნიკოლოზამდე მივიდეს, მაგრამ ანუ ასე თუ ისე რაღაც შედეგები ჰქონდა სანამ ჩამოვიდნენ საქართველოში. ამიტომ ისტორიულადაც ეხლა ზიმბაბვეს ნაკრებს თუ ჩვენზე ძალიან წინ არა ერთნაირად მაინც ვართ, ანუ საჩოგბურთო სამყაროში. ყავდათ ასეთი ოჯახი ბლექების, რომლებიც ანუ 20-ში იყვნენ, 5-ში, 10-ში იყვნენ და იმ ხანაში, როცა ეს ოჯახი თამაშობდა ასე ესე ვთქვათ, ავსტრალიისთვის დიდი, ანუ დიდი საჩოგბურთო ქვეყნები ყავდა დამარცხებული. რა შეეხება დანიის ნაკრებს? ანუ დღეს როგორ თვლით, შეიძლებოდა მაშინ წარმატების მიღწევა? ისე აღმოჩნდა გუშინ შევიტყვეთ, რომ დანიის ნაკრები შემდეგ ეტაპზე გადასასვლელ თამაშს თამაშობს. ჩვენს მერე გასცენ ფინეთის ნაკრებს, სადაც ესეთი ნობელი იარკო ნემინენი თამაშობს გუნჩი და დაამარცხეს გუშინ 3-2 როგორც ჩვენ და კიდევ წინ მიდიან და არ ვიცით უბრალოდ ანუ კიდევ ერთ შანსი უნდა მოგვეცეს ამდა რეგონში ვეცდებით რა უყოთ. რა შეეხება თქვათ აი იგივე ნიკოლოზ ბასილაშვილს და ჩვენი ჩოგბურთელების თქვათ აი წლევანდელი წლის მონაგარი შესახებაც ბრძანეთ? ნიკოლოზ ბასილაშვილმა მოგეხსენებათ ანუ დევისთან მარცხის შემდეგ დანიასთან მოიგო ორი ჩელენჯერის ის შეჯიბრება, რაც დიდი წარმატებაა ქართველი ჩოგბურთელისთვის. ასევე ანუ ჩვენი ბიჭებიც ანუ ალესანდრე მეტრეველი მართალი ამძუჩი არ იყო ნაკრებში, მაგრამ იგებს რა რამოდენიმე ტურნირი აქვს მაგმოგებული, წინაკვირას წუთათანაშიც მოიგო ერთ-ერთი ჩელენჯერის ტურნირი. გოგოებსაც დიდი წარმატებები აქვთ, ეს გაშნიკოვას, გორგოძე, შაფათავას. ეხლა ორი ოდა გვირის წინ რვაში იყვნენ გასული 100,000-იან ტურნირზე,
წვილები მოიგეს 50000-იან მოგლე, წარმატებულ ძელი მიმდინარეობს საჩოგბურთო საყვარელში. იგივე თქვა ნიკოლოზ ვასილაშვილისთვის საკმაოდ მნიშვნელოვანია ის, რომ რიო-დე-ჟანეიროს ოლიმპიურ თამაშებზე იასპარეზეს. ფაქტურად ეს არის ქართული ვაჟთა ჩოგბურთის ისტორიაში პირველად, როდესაც ჩვენ ყავს ოლიმპიური თამაშების მონაწილე და მოუკიდებელ საქართველოს გულისხმობდია. Ირაკლი ლაბაძესაც ჰქონდა ლიცენზია, თუმცა მანვე არ ითამაშა. სამის გამო ვერ გავიდა გორძე, უბრალოდ არ მოპოვებული ჰქონდა ეს ადგილი, ანუ ასე ვთქვათ მეორეა, მაგრამ ირაკლის არ ჩაატარა მატჩი, იმიტომ რომ შეუძლოთ იყო. დიახ. ასე ვთქვათ დიდი წარმატებაა ჩვენი ქვეყნისთვის, რომ საჩოგბურთო, ანუ ოლიმპიურ საჩოგბურთო არენაზეც გავადა, მიიღეს მონაწილეობას და იმედია წარმატებით იქნება. აი დღეს როგორ თვლით, აქვს შანსი რომ სენსაციური შედეგი დააფიქსიროს? თუ კი გადავხედავთ მის ბოლოდროინდელ თამაშებს, სენსაციური შედეგი ყოველთვის შეუძლია ნიკოლოზ ჩვენ ჯერამალგის წარმატების და უბრალოდ ანუ ისეთი მოთამაშები ჩადიან, ცოტა საეჭვოა იქ რა მედალზე ბრძოლის ამბავი, თორე ანუ სენსაცია რომ დააფიქსიროს, მე ვფიქრობ რომ გამორიცხული არ არის. დიახ, ანუ დღეს აი რამდენად რთულია თანამედროვე ჩოგბურთში წარმატების მიღწევა? მე ვფიქრობ ერთ-ერთი ყველაზე ძნელი სპორტია. ყველაფერი, ანუ ყველაფერი ჭირდება ადამიანს, რომ ანუ რაღაც წარმატებას მიაღწიო, იგივე ნიჭი, იგივე მონდომება, იგივე რესურსები, ფინანსური, ასე ანუ ჯანმრთელობა, ელემენტალურად შეიძლება ძალიან კარგად თამაშობდე და უცებ რაღაც დაგემართოს და ერთ-ერთი გაჩერდე, მის მერე უკვე ვეღარ იბრუნებ იმ შენ განწყობა შემართებას და მოგტავდება ყველაფერი, ალბათ უფრო ბედის და ყველაფერი გაერთიანებული, ანუ შესაბამისად ძალიან რთულია. ანუ თქვათ ნიკოლოზისთვის რამდენად რთული იყო ეს სალიცენზიო ეტაპების გავლა? ნიკოლოზე უნდა ყოფილიყო ასე ვთქვათ ასეულში, რომ მოხვედრილიყო ამ ოლიმპიადისთვის და მან ეს მოახერხა. ნუ საშან მთელი წელი ჯერომონდონზე საკვალიფიკაციოდან გავიდა ორი წრე, ალბათ გახსოვთ თქვენ, და მესამე წრეში დამარცხდა. ანუ ძალიან დიდი შედეგი იყო ეს. ასევე როლან გაროზზე საკვალიფიკაციოდან მთავარ ბადეში გავიდა, ასევე ავსტრალიაზეც იგივე გაიმეორა, US Openზეც იგივე გაიმეორა და მანგანაპირობა, რომ ეს კაი შედეგები ბოლოს გულებ გროვდება და ეს რეიტინგიც წინ და წინ მიდის. თქვენ ძალიან კარგად იცნობთ მის შესაძლებლობებს და მოდით მასზეც ვთქვათ, რამდენად რთული იყო ამ ეტაპების გავლა? დღეს ეს მარტივად საუბრობთ, გავიდა საკვალიფიკაციო ეტაპიდან, მოხვდა ჯგუფში, მაგრამ ამას ყველაფერს ძალიან დიდი შრომა უძღოდა წინ. დღე და ღამე ეს ადამიანი შრომობს, ამისთვის ცხოვრობს და ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ ეს წარმატებები დაგვაყოს. დიახ, აი დღეს არის პოპულარული, თუნდაც ვთქვათ, ბიჭების მაგალითზე, ვთქვათ ნიკოლოზის მაგალითზე, ჩვენს ქვეყანაში ჩოგბურთი და მოზარდი მოდის ჯანმრთელობისთვის, თუ აი ფიქრობს თავიდანვე, რომ პროფესიონალად ჩამოყალიბდეს? რა თქმა უნდა, ანუ თავიდან ყველა იწყებს გასართობად, მაგრამ მე ის აღმოჩნდება ხომ ვერ ბავში რომ მოიგეს პირველი ტურნირის ან პირველი მატჩი, მე უკვე ავტომატურად ოჯახიდანაც ვიდონ ბავშვის მოტივაციიდანაც გადადის ოდის იმაზე რომ უნდათ პროფესიონალად მიყვნენ. გასაგებია და აი გოგონებში სად უფრო მეტია ვთქვათ მსურველი, გოგონებში თუ ვაჟებში? მე ვფიქრობ თანამრეთ არის. უბრალოდ ანუ ანწუჩი უფრო მეტი ვთქვათ 500-ში, 600-ში, 700-ში მსოფლიო რეიტინგში გოგო ყავს ვიდრე ბიჭი. თუმცა ნუ ნიკოლოზის რეიტინგით არც ერთი გოგო არ არის ამწუთში ერთეულთა თანრიგში, მაგრამ წვილებში არიან, ერთეულებში არიან 200-ის უკან, ანუ 200-დან 400-მდე შესაძლოა უფრო მეტნი ვიდრე ბიჭები არიან. და რამ განაპირობა ეს ფაქტორი? ანუ გოგონები უფრო შრომის მოყვარეები არიან, უფრო მაქსიმუმს დებენ თუ? ვერ გიფარ ისე როგორ გიპასუხოთ? ხო, ანუ ბიჭებიც არაკლებენ შრომას და თავდადებას. თუმცა ბიჭებში მაინც უფრო მეტად რთულია გამარჯვების მიღწევა. რთულია, მაგრამ ანუ გოგოებსაც რას იღებენ ეკუთვნით, გოგოები არიან და შესაბამისად ბიჭივით ვერ გააკეთებენ. ბიჭი რო გოგოებში გავუშვათ, რა თქმა უნდა, უფრო წარმატებული. კი, რა თქმა უნდა. კი ბატონო, აი შემდეგი ეტაპი რა იქნება თქო ჩვენი ნაკრებისთვის? ჩვენ ამწუთში ანუ შევინარჩუნეთ ადგილი მეორე დივიზიონში, ლიგაში, ასე ვთქვათ და იმ წლიდან ვეცდებით, რომ პირველად, ანუ ერთხელ ვიღავით უკვე პირველ ლიგაში, ასე ვთქვათ, ლაბაძე როცა თამაშობდა. მაროს დაანება თავობათაც ვაძავდა და შესაბამისად გადმოვედი ისე უკან და ეხლა ისე ვაპირებთ, რომ დავბრუნდეთ ისე პირველ ლიგაში, სადაც ვიღავით. რამდენად რთული იქნება, ვთქვათ? სამი ეტაპია გასავლელი და ერთ-ერთი ძლიერი მეტოქეები იქნებიან ბულგარეთის ნაკრები, სადაც დიმიტროვია 20-ში დგას სოფლიო რეიტინგში.
ასევე ისევ დანიის ნაკრები, ასევე ფინეთის ნაკრები, რომელსაც 30-ეულის მოთამაშე ყავს ერთეულში და პარებში მეხუთე. ასე და ერთი გვირის მომდონი მოიგო წუთა შერეულთა თარიღში მათმა ერთმა ერთმა ჩაუგრძელმა და ძნელი იქნება ჩემი აზრით, მაგრამ შეუძლებელი არა. შეუძლებელი არა. Და აი რა მოდით უთხრათ ჩვენს რადიო მსმენელს, ვთქვათ რა სიძლიერის არის ეს შეჯიბრებები, აი რომ განსაზღვროთ როგორც გუნდის კაპიტანმა. ვთქვათ აი იგივე ჩვენი ნაკრებისთვის მეორე აი ამ ჯგუფში ადგილის შენარჩუნება რამდენად რთული იყო. ადგილის შენარჩუნება რთული ჯერ იმიტომ არის, რომ ყველა მოთამაშე ჯგუფში უნდა იყოს. ანუ კიდევ ის არის, რომ ანუ წვილთა თანრიში რომ ესე ვთქვათ შევათამაშოთ გუნდი არ გვეძლევა ამის საშუალება, იმიტომ რომ ნიკოზი მოგეხსენებათ თამაშობს დიდი რანგის ტურნირებს, სხვა მოთამაშეები ჯერ იმ დონეზე არ არიან გუნდში. შესაბამისად წვილების შეთამაშება ხდება 2-3 დღით ადრე და არა თვეებით ადრე. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კულები ძირითადად ესეთ გადაწყვეტილ ანუ გადამწყვეტ მატჩებში წვილების თანრიში მოდის. ნუ ჩვენ გაგვიმართლა და უმართლით, მაგრამ ერთეულებით მოვიგეთ, მაგრამ ძირითადად წვილებს მიყავს ესეთ თამაშები, იმიტომ რომ ერთეულს იგებს თქვათ ნიკოლოზი, მე თქვათ წვილებს იგებს და მე კიდე ერთეულს იგებს და მაგ უკვე დიდი შანსია რომ მოვიგოთ. და როცა უკვე წვილები ხელს არ გიწოვს, დიდი შანსია რომ უკვე 2-3 წააგო. აი საერთოდ მსგავს გათამაშებებზე რაც თქვენ ბძანეთ, ყოველთვის დიდია წვილების მიმართ ინტერესი და რატომ? ანუ სანახაობრივად და სპორტული თვალსაზრისით უფრო მეტად დაცაფულია და უფრო მეტი ინტრიგა აქ ამ მატჩებს. უფრო მე ვიტყოდი, უფრო მეტი თავისუფლებაა და უფრო მეტი სანახაობრივი მომენტები არის წვილთა თანრიში, ვიდრე ერთეულ თანრიში. მაყურებლის ინტერესი რამდენად დიდი იყო? მაყურებლის ეს რო თქვა, დიდად რაღაცაან დიდი დასწრება იყო, არ იყო, არ ვიცი, სიცხეების გამო იყო, თურის გამო, შეიძლება დანიასთან დამარცხებული მატჩის გამო, მაგრამ ჩვენ ვესტებით რომ გამოასწოროთ და შეიძლება მეტი და მეტი ხალხი მოვიდეს ჩვენ თამაშებს. თუმცა რაც თქვენ ბრძანეთ, იგივე დანიის ნაკრებმა დაამტკიცა მაშინ საკმაოდ ხშირად საუბრობდა მათ შორის ძალიან ბევრი ჩემი კოლეგაც, რომ დანიასთან არ უნდა წაგვეგო, მაგრამ აი ამ შედეგიდან გამომდინარე კიდევ ერთხელ დაამტკიცა, რომ ხელწამოსაკრავი გუნდი ნამდვილად არ იყო. ხელწამოსაკრავი გუნდი და არც დანია და არც ზიმბაბვე იყო და არც კიდე არის 12-14 გუნდი, რომელიც ჩვენ ლიგაში თამაშობს, ასევე მესამეშიც არიან ისეთი გუნდები, რომელთანაც გამარჯვებაც ურთულესია. ხო მე არ ვიძახ რომ გავარდნილიყავით, როგორ გადმოვიდოდით, ეგეც არ არის ძალიან 100%-იანი, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ იქ თამაშობს ბაგდადის მესამე ლიგაში, რომელიც 20-ეულის მოთამაშეა 10 წელია, იქ თამაშობს ჟილ მიულერი, რომელიც იგივე 50-ის მოთამაშეა. შესაბამისად ძალიან ძნელი იქნებოდა ისევ დაბრუნება მეორე ლიგაში. ამიტომ ძალიან კარგი მოხდა რომ ჩვენ შევინარჩუნეთ ეს ადგილი და ვეცდებით რომ იქიდან წინ წავიდეთ. გასაგებია, აი წინ წასვლისთვის ალბათ მზადების ეტაპები უნდა განსაზღვროთ და თუ გაქვთ დაგეგმილი იგივე ბასილაშვილისთვისაც საკმაოდ რთული იქნება, ვთქვათ ერთი კვირით ადრე ჩამოვიდეს და აქ ყველა შეიკრიბოს, მაგრამ რაღაც მონახაზი თუ გაქვთ? კი, ანუ ნოემბერში ჩატარდება კენჭისყრა, ასე ვთქვა, დევისტასის ლონდონში. და შესაბამისად გვეცუდინება ვისვე თამაშები, სადვე თამაშები და როდის შედგება ზუსტად. როდის შედგება თამაშები და შესაბამისად იმის მიხედვით უკვე დაგვეგმავთ როგორი იქნება და რანაირად. ანუ მაინც ეს ყველაფერი კენჭისყრაზეა დამოკიდებული და მეტოქეზე. ანუ არის თქვა დღეს ისეთი მეტოქე, რომელთან თამაშიც გსურთ. და თვლით რომ მე პირადად უარს დანიის ნაკრებს არ ვიტყოდი, იყოს ვეცდებით რომ რევანში ავიღოთ და აფრენ ისეც არ ხედავ, ანუ ისეთ გუნდს ვერ ხედავ, სადაც შეიძლება რომ ძალიან უკან მივუთ, ასე ვთქვათ, თუ წინარ. გასაგებია. იგი ისე მაინც თulit რომ ეს დანიასთან წაგება იყო ერთგვარი შემთხვევითობა. შემთხვევითობას ვერ დავარქვა, საკმაოდ ძლიერი გუნდი იყო, უბრალოდ ანუ ნიკოლოსაც უხებდა. ცირე ტრავმები, რის გამოც ეს შედეგი ესე დამთავრდა. საუბედუროთ ჩვენთვის. აი დღეს რამდენად დიდია ინტერესი ამის შესახებ ვისაუბრებ ჩოგბურთის მიმართ, მაგრამ აი რა საკიდან უნდა დაიწყოს? მოდით რაღაც ერთგვარი ექსკურსი გავაკეთოთ მოზარდმა ჩოგბურთზე სიარული, რომ მოვიდეს პროფესიონალამდე და ჩამოყალიბდეს პროფესიონალ ჩოგბურთელად. სადღაც 6 წლიდან უკვე შესაძლებელია, მე ფიქრობ რომ დაიწყოს ბავშვმა გვირაში სამჯერ, მე მგონი
ნორმალურია თავიდან 1-2 წელი და მეორე უკვე ნენელა უკვე გააჩნია ბავშვს ფიზიკურ მდგომარეობასაც და მაგის მიხედვით შეიძლება მომატება. ჩვენ ახლა საშუალება გვაქვს პირდაპირ ეთერში ბატონ ალექსანდრე მეტრევალს გავესაუბროთ, საქართველოს ჩოგბურთის ფედერაციის პრეზიდენტი. ბატონ ალექსანდრე, მოგესალმებით. მოდით გილოცავთ გუშინდელ წარმატებას, მოდით შეაფასეთ ჩვენი ნაკრების თამაში და რამდენად რთული იყო ამ გამარჯვების მიღწევა. გამარჯობა, მოგესალმები ტელემსმენელს. ნამდვილად ულოცავ ძველ გუნდს, ჩოგბურთის გულშემატკივარს ამ გამარჯვებას. ძალიან დაძაბული თამაშები ჰქონდა, მეგონი ყველა მიცით და რა ვიცი, შევძელით ამ გუნდის დამარცხება და ყველა ვარ ძალიან გახარებულები. აი, რა სიტყვით ვთქვათ, რაღაც მომენტში იყო ვთქვათ სათუა ეს გამარჯვება? იცით რა, მეორე ლიგაში სუსტი გუნდი არ არსებობს. ამიტომ აქედან გამომდინარე, რასაკურველია ჩვენ იმეც ვიტოვებდით გამარჯვების, მაგრამ როგორც გვანახა ამ სამმა დღემ, ძალიან ძლიერი გუნდი იყო, იყო დაკომპლექტებული ძლიერი ჩოგბურთელებით, რასაც ქვია, იყო გუნდი შეწყობილი ერთმანეთთან და რა ვიცი, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ძალიან გახარებულები ვართ, რომ ამ გუნდის დამარცხება ჩვენ შევძელით. რაც შეეხება დანიის ნაკრებს, ჩვენ საუბრობდით გუნდის კაპიტანთან და დღეს როგორ თვლით, რა იყო აი ამ წარუმატებლობის რაღაც ერთგვარი მიზეზი? იცით რა, მე აღვნიშნე ყველა ინტერვიუში, რომ რასაკურველია, ჩვენ ყავდა ახალი კაპიტანი, ახალი გუნდის ხელმძღვანელი, ირაკლი ლაბაძე და გუნდის კაპიტანი დავით კვერნაძე, რომლებაც რასაკურველია აბსოლუტურად სხვა განწყობა შემოიტანეს გუნდში, მაგრამ მე არ უკარგავ იმ შრომას და იმ თავდადებას ვოვა გაბრიჩიძეს, რომელიც აქამდე იყო გუნდის კაპიტანი. აქ ვოვას წასვლა და დავითის მოსვლა ხაგებასთან ნამდვილად არაფერ შუაში არ არის, უბრალოდ ეს იყო, ასე ვთქვა, ჩვენი გადაწყვეტილება გუნდის სასიკეთოდ. ამიტომ მე ვფიქრობ რომ ეს იყო, ასე ვთქვათ, დანიის ნაკრები იყო ჩვენზე ძლიერი. ნამდვილად. ანუ ეს ბოლო დროინდელმა მისმა თამაშმაც დაამტკიცა? რასაკვირველია, იმიტომ რომ როგორც გუშინ ჩვენ მოვიგეთ 3-2, ასევე დანიის ნაკრებმა 3-2 დაავარცხა ფინეთის ნაკრები, სადაც თამაშობდა ნიმინენი, მსოფლიო დონის ჩოგბურთელი, რომელიც ძალიან ცნობილია და ძალიან მაღალი დონის ჩოგბურთელია, და დანიის ნაკრებმა ფინეთის ნაკრების დამარცხება შეძლო. ეს მეტყველებს იმაზე, რომ დანიის ნაკრები არის ძალიან ძლიერი გუნდი. ამიტომ მე ვერ დავაბრალებ ამ ჩვენ წაგებას, ბიჭებმა თავი დადეს, ყველაფერი გააკეთეს, მაგრამ მოგვიგეს ახლა სპორტია და ჩვენზე ძლიერი ნაკრებია. ბატონო ალექსანდრე, როგორია თქვენი მოლოდინი რიო და ჟანეიროს ოლიმპიური თამაშების წინ, როდესაც ნიკოლოზ ბასილაშვილი გამოვა კორტზე და ფაქტურად ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი ჩოგბურთისთვის? ძალიან მნიშვნელოვანია. მინდა გითხრათ, რომ ნიკას მოხვედრა ოლიმპიადაზე ეს უკვე ძალიან ბევრს ნიშნავს ჩვენი სახეობისთვის და ჩვენი სპორტის პოპულარიზაციისთვის. მე უსურვებ ნიკას წარმატებას, მე თვითონ პირველი ვარ, ვინც მას ყველაზე ძალიან გულშემატკივრობს. ხა იქ რაღაცა საპრიზო ადგილზე და მედალზე ლაპარაკი ჩვენ თვითონ მოგეხსენებათ, რომ ალბათ ძალიან რთულია, მაგრამ ნიკას მოხვედრა უკვე ოლიმპიადაზე ეს უკვე ბევრ რამეზე მეტყველებს. ეს არის წინ გადადგმული ნაბიჯი, რასაკურველია პირველ რიგში ნიკასი და მერე კიდე რასაკურველია ჩოგბურთის განვითარებისთვის. თუმცა იგივე ვთქვათ, დავითი საუბრობდა იმ საკვალიფიკაციო ეტაპების წარმატებაზე და ჯგუფურ ეტაპზე გასვლაზე, სხვადასხვა ვთქვათ ტურნირებს გულისხმობ, მათ შორის უიმბლდონს და ასე შემდეგ. არის შანსი, რომ სენსაცია დაფიქსირდეს? უკაცრავად საათ ოლიმპიადაზე. დიახ. იცით რა, ჩვენ მოლოდინში ვარ და არა მარტო სენსაციაზე, არამედ ნიკა ძალიან კარგ ფორმაშია. გუშინ გაემგზავრა კიცბიოლში ძალიან დიდ ტურნირზე, სადაც პირველ წრეში ეთამაშება ლუკას როსოლს. ნიკა არის დღეს წამყვანი ჩოგბურთელი. ამიტომ ნიკასთან ნებისმიერი შედეგის მოლოდინში ვარ. და მე აბსოლუტურად არ გამოურიცხავ, რომ ნიკამ ძალიან ძლიერი ჩოგბურთელები დაამარცხოს ოლიმპიადაზე. ეს მაგი მზად არის, ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ თავისი თამაში გაუმჯობესოს და შედეგი ანახოს და ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ყველა შანსი აქვს, რომ
მართლა მზად არის იმისთვის, რომ ქართველი გულშემატკივარი გაახაროს. ბატონო ალექსანდრე, მე მინდა გითხოთ საარჩევნო საანგარიშო ყრილობის შესახებაც. როგორც ცნობილია, უკვე დაიცის გულშემატკივარმა თარიღი გამოაცხადეთ და მოდით ერთგვარი, თუ შეიძლება, რაღაც მონახაზი გააკეთეთ, რა არის თქვენი პრეზიდენტად მოღვაწეობის მთავარი მონაპოვარი. იცით რა არის, ძალიან რთულია საუბარი საკუთარ თავზე, ალბათ ეს ჩოგურთი სამყარომ უნდა შეაფასოს პირველ რიგში, მაგრამ მე გეტყვით, რომ ჩემთვისაც მოულოდნელი იყო გუბ ყველა გეტყვით. მე ვფიქრობ, რომ ეს 3.5 წელიწადი, ანუ 4-წლიანი ციკლი, რომელიც ფედერაციას ჰქონდა ჩემი ხელმძღვანელობით, არ არის საკმარისი დრო იმისთვის, რომ რასაკურველია ყველაფერი გააკეთო. მე შევეცადე, რომ ბევრი რამე გამეკეთებინა, ბევრი ახალი რაღაცა შემომეღო, იგივე თუგნებავთ ტურნირების დამატება საქართველოში, იგივე პრიორიტეტების შეცვლა და იცით რა, ძალიან ბევრი გეგმები მაქვს და ეხლა რაღაცა ესე 2-3 წუთიან ეთერში პირდაპირ ჩართვაში ყველაფერზე ვერ ვისაუბრებ, მაგრამ მე ყოველ შემთხვევაში ძალიან დიდი სურვილი მაქვს და რომ კიდე მეტი გავაკეთო საქართველოს ჩოგბურთისთვის. და როგორც ხვდები, თქვენ აპირებთ მიიღოთ ამ მარათონში მონაწილეობა და კვლავ მოახმაროთ თქვენი შესაძლებლობა ჩოგბურთის განვითარებას. რა თქმა უნდა, მე ვაპირებ, რომ მივიღო მონაწილეობა არჩევნებში და რა ვიცი, აი შევხედოთ როგორ განვითარდება ეს მოვლენები, არჩევნები ჩვენ ჩავატარეთ პრეზიდიუმის ხდომა, ჩვენი გამგეობის ასე ვთქვათ, და არჩევნები დავნიშნეთ 25-ის. იმედია ამ დროისთვის ბასილაშვილს ექნება რაღაც საოცარი შედეგი დაფიქსირებული და ეს იქნება თქვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი. თუმცა მე მჯერა, რომ ყრილობამდე იქნები ჩვენი სტუდიის სტუმარი და უკვე დეტალურად ვისაუბრებთ რა და როგორ გაკეთდა და როგორ უნდა გაკეთდეს ჩვენს ქვეყანაში ჩოგბურთის განვითარებისთვის. და წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა მოწვევისთვის, ჩართვისთვის და ასევე თქვენს გისურვებს წარმატებას. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. ბატონი ალექსანდრე მეტრეველი, საქართველოს ჩოგბურთის ფედერაციის პრეზიდენტი, საუბრობდა ჩვენს პირდაპირ ეთერში. დავით, მოდით თქვენ ბრძანეთ, აი ეს პრიორიტეტები დღეს როგორ თვლით, რა უნდა გაკეთდეს და რა უნდა იყოს მთავარი, რომ ჩოგბურთი განვითარდეს. გასაგებია, რომ ძალიან დიდი ფინანსია საჭირო, ძალიან დიდი რესურსი, მაგრამ მაინც ამ ბოლო წლებში, ანუ ბავშვთა ჩოგბურთში ძალიან მართლა ძალიან ბევრი დახმარება არის, რაც არაზუსტ არ ყოფილა ალბათ საქართველოს ჩოგბურთის ისტორიაში, მე მე თუნდაც თამაშობდი და შესაბამისად მახსოვს რა იყო ჩვენ დროს და ისიც მახსოვს ჩემზე დიდები და ჩემზე უფროსებსაც რა ჰქონდა დაფინანსება. ამ თუ ყველაფერი ხდება იმისთვის, რომ ბავშვმა პატარა შედეგი აჩვენოს და ანუ ასე თქვა დაფინანსება, შეიძლება გულში დგომა ყველანაირი აქვს, კორტის შეზღუდვა მათ არ აქვთ, ვარჯიშ შეზღუდვა არანაირი არ აქვთ, ძნელი არ აღიათ ასე ვთქვა და არც ტურნირებზე მონაწილეობა. ანუ ყველაფერი არის უკვე ასე ვთქვა ბავშვის მონდომებაზე და იძლევა და სურვილზე და ასე ვთქვა. ანუ თქვენ მაინც თვლით, რომ თქვენს პერიოდში, რომ უფრო მეტი ხელშეწყობა ყოფილიყო, იყო შესაძლებლობა, რომ თქვენს თაობასაც უკეთესი შედეგი ქონდა? რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ანუ ჩემ დროს მე გასაგებია, ანუ კონდა შესაძლებლობა ოჯახს რომ წავსულიყავი ქვეყნის გარეთ და იქ მე ვარჯიშა, მაგრამ იყო ძალიან მეორე მოთამაშე, რომელიც უბრალოდ დაანებეს ჩოგბურთავი, იმიტომ რომ შესაძლებლობა არ ქონდა არც ტურნირზე ელო და არც ვარჯიშად და შეიძლება არ იყო იმისთვის, რომ ვარჯიშად აქ. დღეს არის თქვა მწვრთნელთა რაოდენობა საკმარისი, რომ მოზარდი მოვიდეს ჩვენთან და ამ ჭი არა ჯერჯერობით როგორც სიტუაციაც არის, მაგრამ ნუ თუ დაემატება ბაზები, როგორც მზიურის ბაზა აშენდა ეხა ახალგაზრდა ოლიმპიური თამაშებისთვის, ანუ 200 ბავშვია მოსული ახალ და ესე თუ გააძლევს, ანუ პოპულარიზაცია ჩოგბურთი შესაბამისად იქნება ალბათ სპეციალისტები უკვე ცოტა მეტი საჭირო ამ ეტაპზე ყოფნის ჩემი აზრით. რეგიონებში თუ გაქვთ ინფორმაცია თქო რამდენად პოპულარულია? რეგიონებში, ანუ ბათუმში მოიხსენებათ დიდი ტრადიცია, ანუ იმიტომ რომ ჩოგბურთის ტურნირები ძალიან დიდი ხანია. ძალიან დიდი ხანია ტურნირები დარდება ბათუმში, უფრო მეტად ხალხთან რიგში, მაგრამ ანუ პოპულარიზაციის მხრივ ძალიან დიდი ხანია მიმდინარეობს და იქ არის ასე ვთქვათ ჩოგბურთი და იქიდან არის მოიხსენებათ აგერ გიორგი ცივაძე გამარჯვების
კომტანი, ასე ვთქვათ, იქ ვარჯიშობდა მთელი ბავშვობა, ანუ ახლა როცა საქართველოში და თბილისში ატუნი აქ მოდის, მაგრამ ძირითადად იქ ცხოვრობს და იქ ვარჯიშობდა. ასევეა მარია ბოქვაძე, ისიც ბათუმიდან არის, ისიც აქ დაიწყო თამაში, მაგრამ ასე ვთქვათ, იქაც თამაშობდა და იქ მიიღო თავისი ალბათ პირველი გაკვეთილების უბურჩი. ასევე არის თელავში ტურნირები. უკეთ ანუ თელავი, ქუთაისი და ბათუმი უფრო ძირითადად, სადაც არის ასე ვთქვათ ტრადიცია. ამ წუთში პოპულარული და ვეცდებით რომ რამენაირად ცოტა გავცეთ კიდე მასშტაბს. თელავის ტურნირზეც ბრძანეთ. თელავის ტურნირზე, რომელიც ახლა იწყება. დიახ. ბიჭები გამოდიან ჩვენები, ანუ ნაკრების წევრები, ასე ვთქვათ ბასილაშვილი უფრო მაღალი დონის ტურნირზეა წასული. ცივაძე, გიორგი ცივაძე ითამაშებს, გიორგი ჯავახიშვილი ითამაშებს, ანუ არ ვიცი, მცირე ტრავმა აქვს მარცხენა ხელზე და როგორ შეძლებს ამის თამაში და რა ვეცდებით რომ რაღაც კაი შედეგი აჩვენონ ამ ტურნირებზეც, რომ იქითა წლიდან ეს რეიტინგიც უფრო მაღალი იყოს ვიდრე დღეს აქვთ. დიახ. და ვინ იქნებიან მეტოქეები, ვთქვათ, რამდენად სერიოზული? მეტოქეები ალბათ ჩემი აზრით მინიმუმ მეტი 20 ქვეყნიდან ჩამოვლენ. დიახ. თუ მეტიდან არა. იმიტომ რომ ანუ ისეთი ტიპის, ანუ ფიუჩერსის ტიპის შეჯიბრება, სადაც ანუ დაფსოფლიო შეუძლია დასრება და ასე ხდება ხოლმე. იყო ძლები 2 წლის წინ მეც იქ ვიყავი, ჩილედან იყვნე ჩამოსული ჩოგურთელები. სადაც ჩილედან ჩამოდიან აქვე ქვეყნებიდან და ევროპიდან უკვე ამერიკიდანაც ანუ ძალიან ხშირად ყოფილა რომ ჩამოსულა. სვენელი გველოდება, მოდით მას მოусმინოთ, გისმენთ გამარჯობა. ალო. მოგესალმებით. მოგესალმებით, სვენელი ძილფასო. მოგესალმებით. მოგესალმებით ფრენს თომას. მოგესალმებით. უპირველესად გინდა მოგილოცოთ ეს გამარჯობა. ჩემო ბაზარო. მადლობა. გიცოდეთ რომ არახარს უყურადღებოთ. ჩვენ ვიყარხართ, გადევდებთ თვალყურს, ისე კი არა წინა საღამოს ელენეს შევიკითხე, მე ახსოვს რომ ბასილაშვილმა რა ქნა საღამოზე თამაში ალბათ და მითხრე გამახარა. ისევე როგორც გუშინ გამახარა ცივაძის მოგება სასკვნის ტურში. ძალიან საინტერესო რა ანგარიშიც მოიგო. და ეხლა მე უნდა გითხრათ, რომ ჩვენ თავობა ძალიან გვახსოვს და ძალიან გვიყვარს თამაში ტენისის ალიკას მეთაურობით, თამაზობით და ერთი კითხვა მაქვს ესეთი. მე რომ თამაშები არ მენახა, არ დავიჯერებდი. თამაში გულს ვიყავს დუეტს 2-2 ასეთი 2.9-ით ვთქვათ ეს უხეშად, ან 80% და ვაგებთ 1% შენარჩუნებული ქონდა იმ ძლებს და მოგვიგეს ეს თამაში. კიდევ ვიზახი, მე რო არ მენახა, ვიფიქრებდი რომ დაიჭირეს ეს ბიჭები ხელფეხი შეუყრეს და წაიღეს ეს თამაში. ეს რაღაც სასწაული მოხდა. თუ შეგიძლიათ აგვიხსნათ. და კიდევ ერთი, ჩემო ელენე, გუშინ რო გადმოსეს ეს თამაში ტელევიზია მეორე არ ხმა. ასე ძალიან გასაკვირველია. გვაჩვენებენ თავს და ბოლოს არა. გასაგები იყო რომ ნიკოლოზი მოიგებდა, მაგრამ ძალიან საინტერესო იყო დასკვნითი თამაში. რით არის ისე დაკავებული რომ უძვირფასესი თამაში ვერ ავნახეთ ჩვენ. დიდი მადლობა ბძანეთ. დიდი მადლობა. თქვენც ასევე გიგოცავთ ჩვენი ასე ვთქვათ ნაკრების წარმატებას. მე მინდა გითხრათ, ანუ ეს ედაბე 6 მაჩბოლი როგორც მოხდა მე თვითონაც, ანუ მე თვითონაც ორჯერ სამჯერ გადავაქვია სახში და უყურე და ანუ ვცდილობდი მეპოვა რამე შეცდომას ვთქვათ ჩვენი მხრიდან დაშვებული. უბრალოდ ანუ არ ხდება, ანუ თქვენს თამაშობ ჩოგურ და იცით როგორ ემთხვევა ზოგჯერ ეს გულები და მე ანუ წელს რონალდ გაროსის ტურნირზე ძმებმა ბრაიანებმა წააგეს 9-2-დან 7 მაჩბოლი ჰქონდათ, ასე ვთქვათ, მეხუთე სეტში და დამარცხდნენ. არ ვიცი, უფრო გამარჯვების ბრალია ან მეტოქის ძალიან კარგი თამაშის, იმიტომ რომ ასეც მე უყურე იქ ჩვენი მხრიდან საერთოდ ჩესტო მარშ ტაქტიკური იყო და არანაირი, არ ვიცი, მეტი რას დავაბრალო, არ ვიცი. ალბათ მეტოქის უფრო კარგი თამაში. იმ მომენტში, სადაცაც ეს მაჩბოლები ჩვენ გქონდა. გასაგებია, კიდევ ერთი მსმენელი გისმენთ გამარჯობა. ალო. მოგესალმებით. გამარჯობა, გენცელე. მოგესალმებით. ბატონო გიორგი. ბატონ დავით კვერნაძე. აა, ისა ბოდიშ მაბათიეს. ბატონ დავით. დიახ, ხის. გამარჯობა. აა, ჩვენ მოთამაშე მეტრეველი ხო ყავს? დიახ, ბატონო. ისე იგი, აი საქმეს კურსი ალბათ დანდები, თქვენ აუცილებლად იქნებით. ესე იგი რაღაც უკმაყოფილობა ფედერაციასთან, ხო?
იმიტომ რომ გამოაცხადეს რომ უკმაყოფილებაო და აღარ ითამაშა ნაკრებშია. კი, ასე იყო, მე რამდენად ხვიზე. ხო და ერთი შეკითხვა ახლა ელენეს ვეთქვი და მე მოგიწვით რა. ჩემო ელენ, აი ახლა რო ადამიანმა დაგირეკათ, მეთახმების სული და გულით რა. ხალხის ასე აბუჟატაკდება შეიძლება, რაღაც შეიძლება აჩვენო პირველი და საბოლოო და გადამწყვეტი არ ამჩვენოს და თანა ჩემო ელენ, 5 წუთი შემდეგ დაიწყე და კინოფილმი უჩვენე. გასაგებია, დიდი მადლობა, დიდი მადლობა. სამწუხაროდ მე ამ ეტაპზე არ შემიძლია გაგცეთ პასუხი, რა იყო აი ამ ყველაფრის მიზეზი, რაც შეეხება ძანეთ მეტრეულთან დაკავშირებით, დიახ. მეტრეულთან დაკავშირებით, ანუ იყო გარკვეული პრობლემა, მეც ასევე არ ვიყავი ქვეყანაში, რომ შევიტყვე ეს ამბავი. ანუ დაახლოებით ვიცი რაც მოხდა, როგორც არის, უბრალოდ ანუ მე რაც მოვედი კაბინობის, ასე ვთქვათ, მე როცა გავხდი კაპიტანი, მე მას დაუკავშირდი. და შეთავაზე რომ დაბრუნებულიყო გუნდში და მან განაცხადა უარი ამ ეტაპზე. მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ მე გამოურიცხავ, რომ ის იქით აწელს ჩვენ გუნდში არ იქნება. ჩემი აზრით იქნება და დაგვეხმარება მაქსიმალურად. დიახ. აი ჩვენ საუბრობდით მომავალთაობის გაზრდაზე, გასაგებია ეს მწვრთნელის ფაქტორიც ყველაფერ, მაგრამ ალბათ მაინც მნიშვნელოვანია ინფრასტრუქტურა და რეგიონებში არის მოთხოვნადობა, ვთქვათ, აი როგორ გაქვთ ინფორმაცია? სურველი არის რომ იყოს და რამოდენიმე კვირის წინ მომიწია თელავში ყოფნა რაღაც ბავშვთა ტურნირი იყო და უფრო ვიკითხე, ანუ იქ აღმოჩნდებთან საკმაოდ ნორმალური აუდიენობა მითხრა ბავშვების, რაც შეიძლება თელავში იყოს. ანუ მაინც ეს ისევ და ისევ ტრადიციიდან მოდის. კი, და ბათუმშიც რავი რამოდენიმე ხვდები, სულ პორტებზე შევდივარ, ნახულობ შე მეგობრებს, ძველებს ასე შემდეგ და რავი, სულ დაკავებულია, სულ ვარჯიშები მიდის და არის. ანუ თუმცა მაინც აი რთულია რომ გახდე ვთქვათ აი უმაღლესი დონის ჩოგბურთელი ჩვენს რეალობაში. კი, რა თქმა უნდა, რთულია ჩვენს რეალობაში და ისეც, ანუ თუ რო ესპანეთში იყო, ანუ იტალიაში ან საფრანგეთში, ძალიან რთულია, იმიტომ რომ ძალიან პოპულარული გახდა ამ ბოლო პერიოდში მითუმეტეს, ადრე თუ იყო რეიტინგი, თუ იწყებოდა კაცების 1500-დან, ეხა იწყება 2500-დან. ამის უკან კიდე ვისაც რეიტინგი არა, ახალბათ მილიონობით ადამიანია, ასევე 18 წლამდე როცა ვთქვათ რეიტინგი იწყებოდა 1500-დან, ეხა არის 3000-დან. გაორმაგებული ასე ვთქვათ რაოდენობა, რაც იყო ადრე მოთხოვნა ჩოგბურთზე, ეხა არის გაორმაგებული და შესაბამისად ძალიან ძნელია მილიონ ადამიანში მოხდე ასეულში, თუნდაც ერთი წელი. თუნდაც ერთი წელი. სხვათა შორის რამდენიმე ხნის წინ ჩვენმა მსმენელმა დასვა კითხვა კვებასთან დაკავშირებით. ჩოგბურთელს თქვენ როგორც აი პროფესიონალი რა სიტყვით, რა არის მთავარი ჩოგბურთელისთვის საკვები რაციონის შედგენისას? უფრო ნაკლები ცხიმიანი საკვები რო ჯამონ, ჩემი აზრით რომ მიღებულია. და ესეც არიან ანუ დიდი ჩოგბურთელები ზოგადად, ეგრე იკვებებიან ისინი, ანუ ერიდებიან, ასე ვთქვათ, ცხიმიანს და ამური ცხოვრება უფრო ცომეულს ჩემი აზრით და მეტი არ ვიცი ახლა განსაკუთრებულს, გააჩნია ვის როგორ აქ მაინც. მაინც ინდივიდია დამოკიდებული, ხო? დოპინგი, რომელიც ბოლო პერიოდში ჩოგბურთშიც აღმოჩნდა. კი. არც გამორიცხავდი რომ ანუ ამოდენიმე ჩოგბურთელი დოპინგით თამაშობდეს, იმიტომ რომ ისეთ რაღაცებს უძლებენ და ისეთ სერიებს აკეთებენ ტურნირების, რომ ძალიან ძნელია ალბათ ეს რაღაც პრეპარატების გარეშე. მე არ ვიძახი რომ აუცილებლად დოპინგი უნდა იყოს, მაგრამ რაღაც პრეპარატებს რო იღებენ, ეგ ფაქტია. კლამსმენელი, გისმენთ, გამარჯობა. გისმენთ. ალბათ მოგესალმებით. მოგესალმებით. გამარჯობა. მოგესალმებით. საქართველოს და კიდევ მეც წარმატებებს უსურვებ. ჰალო. დიახ, გისმენთ. დიახ, ასე იგი, კითხვა მექნებოდა ესეთი, მართალებზანით იქნება მოხდეს სასწაული და იგივე მედალის კი ამოვიღოთ სერიოდან. ეს რა თქმა უნდა ძალიან გაგვახარებს და უგულ შემატკივრებს, მაგრამ მე მაინტერესებდა შემდეგი, იქნება თუ არა ორი კითხვა მაქვს, ეგ იგი სერენა უილიამსი გამოვა თუ არა რიოში? მე დაახლოებით ვიცი რომ უნდა გამოვიდეს და აი ეს კითხვა მექნებოდა თქვენთან ბატონო დავით, მას დაბევებული აქვს თუ არა ოქრო ისევე როგორც ვთქვათ ჯიუდოში ლეგენდარულ რვაგზის მსოფლიო ჩემპიონ ტედი რინელი და მეორე, ეხლა რა თქმა უნდა სპორტი ოდიოზური პიროვნებით გვაახსოვრებს თავს და
დაწყებული ბიონბორგიდან, ჯიმი კონოსიდან, ლენდლიდან და ეხლა ფედერერი და ჯოკოვიჩი. დამამახსოვრდა იყო ესეთი ჩელავე გარას ეცახოდნენ ავსტრალიელი ფილიპოპუსი. დამამახსოვრდა ის არაჩვეულებრივი ძალის დარტყმებით, რომელიც გინესის სიკშიც კი მისი ერთ-ერთი დარტყმა შესული და ამ პიროვნებამ დაანება თუ არა თავი და საერთოდ რას აკეთებს ის მაინტერესებს. ისევ და ისევ წარმატებები გაიხარეს. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ბძანეთ ბატონ და რა შეიძლება დიდი მადლობა მოუწვისთვის ჯერ პირველ რიგში და რა შეიძლება ოლიმპიადას და სერენა უილიამს ჩემი ერთ-ერთი ალბათ ყველა საყვარელი ჩოგბურთელია ქალი ვისაც ჩოგბურთი ანუ უთამაშია ჩემი აზრით პირველი ფავორიტი არის მაგრამ ძალიან ძნელია როცა ეგეთი ამდენი ესეთი მაგარი შედეგი აქვს რომ კიდევ და კიდევ ისე უკროზე დავიდეს მაგრამ ჩემი აზრით პირველი ფავორიტია მაინც დიდი შანსია რომ მოიგოს ანუ მაინც აქვს ეს რესურსი და რესურსი ძალიან დიდი აქვს როგორც ხედავთ ანუ ყველა ტურნირზე ამ ფინალშია ანიგებს სხვა შედეგი არ ფიქსირდება და შესაბამისად ახლა ორი გასული სამი შლემია გასული ორის ფინალში იყო და ერთი წააგო და არ გამორიცხავ რომ მოიგოს ძალიან ამდენადაც უნდა ოლიმპიადა იგივე გოგონებში ვთქვათ აი ეს ყველაფერი რის ხარჯზე მოდის ვაჟი მაინც გასაგებია უფრო მეტი გამძლეობა აქვს მაგრამ იგივე უილიამსების მაგალითი თუნდაც ჩარაპოვას მაგალითი ძალიან ბევრი იყო მსგავსი როდესაც ერთგვარ გაოცებას იწოვდა ხო როგორ ახერხებენ და როგორ ძლებენ ანუ დღედა გამე ამით ცხოვრობს ანუ ეს ხალხი ვინც მაკდონეზე თამაშობს ისინი მათთვის არც დასვენების დღე არის და არც წუთი არა აქვთ, ასე ვთქვათ, დღე და ღამე იმაზე ფიქრობენ, როგორ შეიძლება მათი ორგანიზმი იყოს ყოველდღე ისე, როგორც თითქოს ერთი კვირის დასვენებულზე ან ერთი თვის დასვენებულზე და ახერხებენ რა თქმა უნდა. ეს ყველაფერი მაინც ისევ და ისევ აი ამ ძვირადღირებულობას განაპირობებს, აი ამ საპრიზო ფონდებს, რომლის ვთქვათ, რაოდენობაც დღეს უკვე ნამდვილად სარეკორდოა. მე არ ფიქრობ რომ ვილიამსი ანუ რაღაც თანხობრივ რაღაცაზე ფიქრობდეს უბრალოდ ანუ მას უნდა რომ ყველანაირი რეკორდი მოხსნა შოგბურჩი რაც კი არის ხალხთა შოგბურჩი და უფრო ამისკენ მიიწევენ იგივე ფედერერი და იგივე ვილიამსი მე არ ფიქრობ რომ ისინი რაღაც უკვე ფინანსურ კუთხიდან უყურებენ ამას ის ეს უბრალოდ ანუ არ ვიცი შეიძლება უკვე შემოწირულობაში რიცხავენ ამ ფულს ანუ ეს არის მაინც ერთგვარი აზარტი რომ აზარტი არის რა თქმა უნდა ჩემი აზრით ეგარ მაგდონის შოგბურთელები და ეხლა ვინც არის ასეულის გარეთ შეიძლება ვიღაცას ბოძლები კონდეს და რა შეიძლება დიდხანს უნდა გაწელოს და მიიღოს რაღაცა. აი ოლიმპიადაზე ერთგვარი მოდით მონახაზი გააკეთეთ და თქვენი ფავორიტები როგორც გოგონებში ასევე ვაჟებში. ჩემი ფავორიტები ამ წუთში ანუ მაგდონის ტურნირი თუ მიჯელებთ უფრო მაინც მეორე მგონია, იმიტომ რომ ჯოკოვიჩმა იმდენი მოიგო ამ ბოლო ორ წელიწადში რაღაც პატარა ვარდნა უნდა კონდეს და მე ფიქრობ რომ ეს ვარდნა დაიწყო მომდონზე და აგზადება ალბათ ოლიმპიადაზე. მაგრამ მე არ გამოურიცხავ რომ ფინალში ან ბოლოფინალში იყოს, მაგრამ ანუ ოქროს მედალი არ მგონია რომ ჯოკოვიჩს ხარ ეს იყოს. დიახ, გოგონებში. გოგონებში როგორც გითხარით, ვილიამსი მაინც. ვილიამსი მაინც. ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენი განცემით. ჩვენ მსმენელს ერთ მარ ფილიპუსიზემ გითხრა და მოახსენებ ესეთი არის ანუ დანებებო ჩოგბურთელებს აქვს თავისი ტურნირები ამ ლეგენდებს ვინც არიან ჩოგბურთის მოგესენებად იყო მართლა მოწოდება გააკეთა 256 თუ 256 წუთად არ მახსოვს ეხა უკვე დამარცხებული ეგ რეკორდი მოწოდების მაგრამ ასე ვთქვათ ჩოგბურთის ლეგენდები ვინც იყვნენ ეს ჩოგბურთის ლეგენდებს აქვს თავისი ტურნირები პარალელურად როგორც უნდონზე როან გაროზე დიჩლემებზე ასევე სხვა ქვეყნებშიც არიან და იქ თამაშობენ და თავისი რეიტინგი აქვს და ანუ ჩოგბურთია ისევ და თამაშობს და ასე ვთქვათ უბრალოდ ვეტერანთა ჩოგბურთში გადავიდა ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით დღეს ჩვენთან ერთად მე უკვე ჩვენს მსმენელს 22 საათსა და 20 წუთამდე ვემშვიდობები და ამ დროს დღეის სპორტის ახალ ამბებს წარმოგიდგენთ ესტაფეტა სპორტული ток-შოუ საზოგადოებრივ რადიოში ყოველ საღამოს 8:00-ზე